პრეზიდენტის ადმინისტრაცია ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვის ანგარიშთან დაკავშირებით კომენტარისგან თავს იკავებს, როგორც დღეს გამართულ ტრადიციულ ბრიფინგზე პრეზიდენტის პრესსპიკერმა მანანა მანჯგალაძემ განაცხადა პრეზიდენტმა ამ საკითხს არაერთხელ უპასუხა, მათ შორის პარლამენტის წინაშე გამოსვლისას. ვაშინგტონში 2013 წელს საქართველოს ხელისუფლებაში მნიშვნელოვან ცვლილებებს არელიან. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სენატის ვებგვერდზე ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურების მიერ გლობალური საფრთხებისა და გამოწვევების თაობაზე მომზადებულ ანგარიშია ნათქვამი. ნაციონალური დაზვერვის ხელმძღვანელი ჯეიმს კლაპერი სენატის დაზვერვის კომიტეტის წინაშე ყოველწლიური ანგარიშით 16 თებერვალს წარს ამერიკის შეერთებული შტატების სენატის დაზვერვის კომიტეტის წარმომადგენლის განცხადებით საქართველოში სერიოზული ცვლილებები მოსალოდნელი არ არის და მიხეილ სააკაშვილი შესაძლოა 2013 წლის შემდეგაც საქართველოს პირველი პირი იყოს. შეიძლება ითქვას, რომ კომენტარისაგან თავშევიკავებთ და პრაქტიკულად კონკრეტული კომენტარი ამ დოკუმენტზე არ გვექნება, თუმცა მინდა შეგახსენოთ ის განცხადებები, რასაც პრეზიდენტი ამ მიმართულებით ხშირად აკეთებს, რომ მისთვის პრიორიტეტი პრეზიდენტობის ვადის ამოწურვის შემდეგ სულ სხვა რამ არის და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ აი ამ განცხადებების მოცმენა და ნახვა თქვენ შეგიძლიათ თუნდაც პარლამენტის წინაშე წარდგომის დროსაც.